ბაუმერის აკადემია გვთავაზობთ უნიკალურ სასწავლო პროგრამას. მათ ცევარაგენტზე მომუშავე ცენტრალური გათბობა გაგლების სისტემების მომსახურებას. ბაუმერ აკადემიაში ვასწავლეთ პირველ რიგში სამონტაჟო სამუშაოებს, რაც აუცილებელია VRF სისტემისთვის, დახურულ სივრცეში მიდის. ამის შეფუთვა მერე და აუცილებლად უნდა იყოს მაღალი ხარისხით შესრულებული დაცული სტანდარტები, შეფუთვები, სავალცოკე სისტემები, ყველაფერი უნდა იყოს იდეალურად გაკეთებული. თუ არ გაკეთდა ეს, სისტემა არ გაეშვება და გამოვა მალე წყობრებიდან და არ იმუშავებს ისე, როგორც ჩვენ სურვილი გვაქვს. და აი ამას ვასწავლით ამ სამი თვის განმავლობაში, რომ მიუდგნენ პასუხისგებლობით და გააკეთონ ისე, როგორც სჭირდება თვითონ ტექნიკურად VRF სისტემას და გამოვიდეს იდეალური სპეციალისტი. ბაუმერის აკადემიის სამთვიან პროგრამაში მე შეგასწავლით გათბობა გაგრილების სისტემების მონტაჟის დროს, როგორ უნდა დავიცვათ უსაფრთხოების წესები. კურსის ფარგლებში ჩატარდება სწავლება პირადი აღჭურვილობის შესახებ, სიმაღლეზე სამუშაოების შესახებ და სახანძრო უსაფრთხოების შესახებ. თუ ხარ ტექნიკოს ინჟინერი ან საინჟინრო სფეროში დასაქმებული, თქვენთვის საინტერესოა ამ კურსის გავლა, რათა თქვენ შეისწავლოთ სახელმწიფოს მიერ დადგენილი შრომის უსაფრთხოების წესები. სასწავლო პროცესში ნასწავლი პრაქტიკული ცოდნა და გამოცდილება დაგეხმარებათ აიღოთ სახელმწიფოს მიერ აღიარებული სერტიფიკატი. ჩააბაროთ გარემოს დაცვის სამინისტროს სალიცენზიო გამოცდა. დაამონტაჟოთ და მომსახურება გაუწიოთ მაცივარ აგენტს ანუ ფრეონზე მომუშავე სისტემებს, როგორიცაა VRV და VRF.